თელავის ტექნოპარკი Smart Stay Hackathon-ს უმასპინძლებს საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ორგანიზებით 26-27 ივლისს რეგიონული ჰაკათონი გაიმართება, რომლის მიზანიც სასტუმრო სექტორში ინოვაციური გადაწყვეტილებების მოძიებაა. მინდა რა პრინციპით შეირჩევა ჰაკათონში მონაწილეობისთვის, რატომ გადაწყდა სწორედ ამ სფეროზე კონცენტრირება და როგორია ინოვაციების სააგენტოს სტრატეგია რეგიონული ტექნოპარკების განვითარებაში, ვრცლად სტუმართან თელავის ტექნოპარკის მენეჯერთან ანა ბახსოლიანთან ერთად ვისაუბრებთ. ანა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან საინტერესო და ბევრისთვის მნიშვნელოვან საკითხს უნდა შევეხოთ. ახლა რა იდეას ემსახურება და რა მიზანს პირველ რიგში რომ გითხრათ ჰაკათონი, რომელსაც თელავი უკვე მეორედ მასპინძლობს, ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება და ჩვენ ვახსენეთ თარიღი 26-27 ივლისი, რომელიც უკვე მოახლოებულია, ამ დროისთვის კიდევ თუ არის რეგისტრაცია შესაძლებელი? კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მიხარია რომ აქვს შესაძლებლობა ვისაუბრო Smart Stay Hackathon-ზე, მით უმეტეს ახლა მიმდინარეობს სწორედ ამ პროექტზე რეგისტრაცია. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს დაფინანსებით და თელავის ტექნოპარკის ინიციატივით თელავის ტექნოპარკში იმართება უკვე მეორედ Smart Stay Hackathon-ი. ზოგადად მოდით ვისაუბროთ, მოკლედ ვიტყვი, რას ნიშნავს ჰაკათონი, იმიტომ რომ შეიძლება ზოგისთვის ეს სიტყვა უცნობი იყოს. ეს არის პროექტის ფორმატი, რომლის ფარგლებში 36 საათის განმავლობაში მონაწილეები ცდილობენ წინასწარ დათქმულ გამოწვევების, ასე ვთქვათ, გადაჭრაზე. ჩვენ შემთხვევაში ეს გამოწვევები იქნება სასტუმროების ინდუსტრიასთან დაკავშირებული. ჩვენი სააგენტო, ასე ვთქვათ, გამოყოფს თანხას, რომ ჩატარდეს კვლევა, ვინაიდან ჩვენ მოვიდიოთ რეალური გამოწვევები, პრობლემები და საჭიროებები ამ ინდუსტრიაში, თუნდაც ჩვენს რეგიონში და შემდგომ მოვიწევთ ადგილობრივებს, თუნდაც ახალგაზრდებს, ნებისმიერ პირს საქართველოს მასშტაბით, არ აქვს მნიშვნელობა კახეთში ცხოვრობს თუ თბილისში თუ სხვა კუთხეში, შეუძლია ჩაერთოს ჩვენს პროექტში და იმუშაოს სწორედ ამ გამოწვევების გადაჭრაზე ინოვაციური და ტექნოლოგიური გზით. მონაწილეობის მიღება შეუძლია, როგორც ვახსენე, ნებისმიერ ფიზიკურ პირს, როგორც ინდივიდუალურად, ასევე გუნდურად. ერთადერთი შეზღუდვა, რაც გვაქვს, ეს არის ის, რომ 16 წელს გადაცილებული უნდა იყოს ჩვენი მონაწილე. კი ბატონო, კრიტერიუმები უკვე ახსენეთ, რომ საკმაოდ ფართოა და 16 წელს პლუს ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მონაწილეობის მიღება. როგორია შედარება წინა წელთან, საინტერესოა დაინტერესების მასშტაბი რამდენად არის გაზრდილი, იმიტომ რომ უკვე მოახლოვდა რეალურად ჰაკათონის პერიოდი. დიახ, 21 ივლისის ჩათვლით არის რეგისტრაციის ვადა, ჯერ ისევ ველოდებით განაცხადების შემოსვლას. მინდა აღვნიშნო, რომ წინა წელსაც საკმაოდ მაღალი იყო დაინტერესება და წელსაც ასეთია. ველოდებით რომ კიდევ ბევრი რეგისტრაცია შემოვა ჯერ 21 ივლისამდე. დაინტერესება თვითონ რეგიონის წარმომადგენლების მხრიდან საკმაოდ დიდი არის, ასევე თბილისიდანაც ველოდებით მონაწილეებს. უნდა აქვე აღვნიშნო, რომ თბილისიდან დაინიშნება თელავის მიმართულებით ტრანსპორტირება, ამასაც ვუზრუნველყოფთ პროექტის ფარგლებში და ასევე პირიქით თელავიდან თბილისში 27 ივლისს გაიმგზავრებიან მონაწილეები ჩვენი ტრანსპორტით. რამდენი ადამიანი მიიღებს მონაწილეობას, ინდივიდუალური თუ გუნდური ნაწილით საინტერესოა, ანუ ეს კონკურენცია რამდენად იქნება, ამას რომ გავუსვათ ხაზი. 50 მონაწილე უნდა შევარჩიოთ. გუნდში შესაძლებელია იყოს 2-დან 4 მონაწილემდე. გამონაკლისს შემთხვევაშიც 5 მონაწილეც არის შესაძლებელი, რომ ჩაერთოს გუნდში. თუმცა ყავს ინდივიდუალურად რეგისტრირებული მონაწილე მსურველები და ამ ინდივიდუალურ მონაწილეებს, ასე ვთქვათ, დავაჯგუფებთ უკვე პროექტის ფარგლებში შერჩევის შემთხვევაში. ანა, მოდით უფრო დეტალურად განვმარტოთ, თუ რატომ შეირჩა სწორედ სტუმართმასპინძლობის საკითხი ჰაკათონის წლევანდელ თემად. დიახ, მოგეხსენებათ, ჰაკათონებს საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო აქტიურად ატარებს მთელი საქართველოს მასშტაბით, თითქმის ყველა ტექნოპარკში. მაგალითად, თელავის ტექნოპარკის შემთხვევაში სასტუმრო ინდუსტრია შევარჩიეთ რეგიონიდან გამომდინარე. მოგეხსენებათ, ჩვენს მხარეში, კახეთში სტუმართმასპინძლობის სექტორი საკმაოდ განვითარებულია და აქტუალურია ეს თემა. ჩვენს გვეძლევა შესაძლებლობა, რომ თუნდაც ამ ინდუსტრიის წარმომადგენლებთან გქონდეს
მჭიდრო კონტაქტი, კავშირი, თუნდაც ამ კვლევის ნაწილში ძალიან გვეხმარებიან და დიდი მადლობა მინდა მოვახსენო თითოეულ ჩართულ პირს ამ პროექტში, რომლებიც იღებენ მონაწილეობას თუნდაც კვლევის ნაწილში, ასევე თუნდაც პარტნიორობის ნაწილში ჩვენ პარტნიორობთ სასტუმროებთან, რომლებიც ასევე დაესწრებიან ჰაკათონის დემო დღეს, მოусმენენ თუნდაც მონაწილეების იდეებს, პროექტებს, სტარტაპ იდეებს და შესთავაზებენ უკვე ამ მონაწილეებს შემდგომ პარტნიორობას და მისცემენ შესაძლებლობას, რომ დატესტონ თავიანთი პროდუქტი იმ სივრცეში, რომელი სასტუმროდ შესთავაზებს კონკრეტულ მონაწილეს პარტნიორობას. მაგალითად, ზუგდიდის შემთხვევაში სექტემბერში დაგექმნილია აგროტექნოლოგიების მიმართულებით ჰაკათონი, კასპიის ტექნოპარკის შემთხვევაში ენერგოეფექტურობის მიმართულებით და ასე შემდეგ. თემატიკა ირჩევა რეგიონის შესაძლებლობების და ინტერესებიდან გამომდინარე, კახეთი ნამდვილად არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და 4 სეზონის ტურისტული მიმართულება თამამად შეიძლება ითქვას. გამარჯვებული ჰაკათონს ეყოლება ერთი, როგორც ვიცით, მაგრამ თქვენ წეგან აღნიშნეთ, რომ იქნებიან წარმომადგენლები, ვინც შეიძლება სხვა სტარტაპებსაც და სტარტაპ იდეებსაც მისცენ, ასე ვთქვათ, განვითარების შესაძლებლობა. როგორ გამოვლინდება გამარჯვებული, მოგვიყევით, ჟიური როგორ იქნება დაკომპლექტებული? როგორც ახსენეთ, მთავარი პრიზი გვაქვს 10,000 ლარიანი გრანტი. ეს გრანტი გადაეცემა გამარჯვებულ გუნდს საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოსგან. ეს გრანტი მოხმარდება იდეის განვითარებას, თუმცა როგორც აღნიშნე, გრანტი რა თქმა უნდა ერთ-ერთი განმაპირობებელი მოტივატორია ალბათ მონაწილეებისთვის, რომ ჩაერთონ პროექტში, თუმცა აქ ისინი შეხვდებიან დარგის ექსპერტებს, პროფესიონალ მენტორებს, ისინი ერთად იმუშავებენ თუნდაც იდეების დამუშავებაზე, ასევე მოწვეულები იქნებიან პარტნიორი კომპანიები, სასტუმროების წარმომადგენლები, როგორც ახსენეთ და ასევე ძალიან დიდი როლი აქვს ჰაკათონს იმაში, რომ თანამოაზრეები შეხვდნენ ერთმანეთს და თუნდაც გუნდის წევრები იპოვონ და ერთად, ასე ვთქვათ, სამომავლოდ შექმნან თუნდაც მნიშვნელოვანი საქმეები ინოვაციების და ტექნოლოგიების სამყაროში. რა თქმა უნდა, ანუ კავშირების დამყარებისთვის არის ეს იდეალური გარემო. ანა, ერთია სტარტაპ იდეები, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მეორე არის განხორციელება მათი და უკვე დამდგარი შედეგები. სწორედ ამიტომ შარშენდელ ჰაკათონზე მინდა გკითხოთ, რა იყო თემა პირველ რიგში, ვინ იყო გამარჯვებული, რა ტიპის სტარტაპ იდეა იყო და რამდენად პოვა განვითარება ამ იდეამ? დიახ, ზუსტად წინა წელს ჩატარებულმა ჰაკათონმა მოგვცა ბიძგი, რომ წელსაც განგვეხორციელებინა ეს პროექტი. წინა წლის გამარჯვებული გუნდი საკმაოდ აქტიურად ოპერირებს, ასე ვთქვათ, ამ სფეროში. უკვე აქვთ გარკვეულ ეტაპამდე მიყვანილი თავიანთი სტარტაპი და ემზადებიან, რომ უკვე გავიდნენ ბაზარზე. ეს ჰაკათონი მათთვის აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, ტრამპლინი, რომ შესულიყვნენ ამ სტარტაპ ეკოსისტემაში, ამ სფეროში და ასე ვთქვათ მოვლენილი იყვნენ, ასე ვთქვათ, როგორც სტარტაპერები ჩვენს წინაშე. ეს გუნდი, ასე ვთქვათ, აგვარებს პრობლემას room services შემთხვევაში და ისინი, ასე ვთქვათ, ქმნიან აპლიკაციას, რომელიც დაეხმარება სტუმარს, რომ მარტივად დაუკავშირდეს სასტუმროს წარმომადგენელს, თუნდაც მოითხოვოს საჭირო ნივთი, ყოველგვარი მრავალი ზარის გარეშე სხვადასხვა წარმომადგენელთან, ასე ვთქვათ, სასტუმროში. ამჯერადაც სერვისის ხარისხის გაუმჯობესებისთვის ნამდვილად მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რაც ჩვენთვის რიგითი მომხმარებლებისთვის არის, რა თქმა უნდა, დამატებითი ბენეფიტი. ანა, მინდა გკითხოთ, რამდენად გაზრდილია რეგიონებში ტექნოლოგიით დაინტერესება ახალგაზრდებში, რადგან ჯიტამ ეს შესაძლებლობა მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა ახალგაზრდას, ყველა ადამიანს მისცა რეგიონული ტექნოლაბების საშუალებით. როგორია მაჩვენებელი, რამდენად გაამართლა ის რესურსი, რაც ჩაიდო ამ მიმართულებაში? თელავის ტექნოპარკით და მთელი საქართველოს მასშტაბით ტექნოპარკები წეგანაც ვახსენე აქტიურად ვატარებთ სხვადასხვა პროექტებს, კვირეულები, ბანაკები თუნდაც, სხვადასხვა შეხვედრები, ღონისძიებები და ეს გვაძლევს საშუალებას უკვე ჩვენს ბენეფიციარებს შევთავაზოთ მსგავსი ტიპის ღონისძიება, როგორც არის ჰაკათონი. ეს არის უფრო, ასე ვთქვათ, შემდგომი ეტაპისთვის, რათა მათ
უფრო უკეთ შეძლონ, ასე ვთქვათ, ჩამოაყალიბონ უკვე სტარტაპ იდეები და შემდგომ ეს მოიპოვონ გრანტი და განაგრძონ ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, მუშაობა. ჩვენი თვითონ თელავის ტექნოპარკის სივრცე ჩვენს ადგილობრივებს, არა მარტო ადგილობრივებს თავაზობთ, ასე ვთქვათ, ფიზიკურ სივრცეს, სადაც შეუძლიათ მობრძანდნენ, იმუშავონ, თუნდაც ჰაკათონის ფარგლებში მთელი 36 საათის განმავლობაში შეუძლიათ მონაწილეებს, რომ ჩვენ სივრცეში გაატარონ, უზრუნველყოფილი იქნება ასევე კვება, ტრანსპორტირება, ასევე გვაქვს ლაბორატორია ფაბლაბი, სადაც გვაქვს ინოვაციური დანადგარები, როგორც არის 3D პრინტერი, ლაზერული მჭრელი და ეს ის დანადგარებია, რომლებიც მონაწილეებს დაეხმარება, რომ ასე ვთქვათ, იდეის პროტოტიპებით შექმნან პროექტის ფარგლებში და ამას გარდა ჰაკათონისა აქტიურად ვიყენებთ, რა თქმა უნდა, ყოველდღიურ ცხოვრებაშიც ჩვენს ახალგაზრდებთან ერთად. ანუ ძალიან პროდუქტიული 36 საათი უნდა გაატარონ მონაწილეებმა თქვენს სივრცეში. ახლა მივცეთ კიდევ ერთხელ და განვუმარტოთ მათ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოგმართონ, როგორ უნდა დარეგისტრირდნენ და გახდნენ სურვილის შემთხვევაში ამ ძალიან საინტერესო მოვლენის ნაწილი. დიახ, რეგისტრაცია როგორც უკვე ვახსენე 21 ივლისამდე მიმდინარეობს. შეუძლიათ ჩვენს მაყურებელს მოიძიონ ჩვენი Facebook გვერდი Tech Park Georgia, სადაც განთავსებულია ეს სწორედ სარეგისტრაციო ბმული. ასევე შეუძლიათ უბრალოდ ინტერნეტ სივრცეში მოძებნონ Smart Stay Hackathon-ი და მოიძიონ სარეგისტრაციო ბმული, როგორც ვახსენე და გაიარონ, შეავსონ თავიანთი მონაცემები და შემდგომ უკვე რჩეულ მონაწილეებს დავუკავშირდებით შემდეგ კვირაში. კი ბატონო, რა თქმა უნდა ჩვენ უსურვოთ ყველა პოტენციურ მონაწილეს წარმატება. მაყურებელს შევახსენოთ, საუბრობდით Smart Stay Hackathon-ზე, რომელიც თელავში გაიმართება 26-27 ივლისს და მასში მონაწილეობა ნებისმიერ სურვილს შეუძლიათ 16 წლიდან 21 ივლისის ჩათვლით შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ. ჩვენი სტუმარი კი დეტალებით იყო თელავის ტექნოპარკის მენეჯერი ანა ბახლოსიანი.